მესმის ასეთი ძალიან ძლიერი აფეთქების ხმა იყო და ჯერ მეგონა რომ ჩემთან სახში ხდებოდა გაზი მეცხრეზე ცენტრალური გათბობა მაქვს მაინც ვიფიქრე გაზიდან ხო არაფერია გამოვედი სამზარეულოში და ჩამსხრეული ნახე ეს მინები და რაღაც ფანჯარა ინსტინქტით გამოვაყე და ქვემოთ რო ჩავიხე და დავინახე რომ ქვემოდან ანუ იყო ეს გამონგრეული რასაც ქვია ყველაფერი და მივხვდი რომ მეზობლიდან მოდიოდა და სისტრაფით მე ჩავიცით და როგორც ვიყავით ესე დავეშვით რასაც ქვია და მეოთხე სართულიდან გავიგეთო მეოთხე სართულზე მაცხოვრებელს მოუვიდა ესეთი რაღაც არ ვიცი რატო მოხდა ეს ის არ ვიცი გაჟონვა თვითონ კალონკა ქონდა რა ქონდა არაფერი არ ვიცი სხვა ინფორმაცია მარტო ცხოვრობდა მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევაში ხო და დანარჩენი ნახე რომ სასწრაფოდ გადაყავდა ეს პიროვნება იყო ძალიან დაზიანებული